Cels kizikis mosakhleoba gualvis gamo mnishnolovnat dazaralda. Gakhva martsnovani kulturebi, akhal shenuenakhebi da sazamtros baghebi. Gausadzlis gualvebis gamo da gausadzlis piroebis gamo ver ganvitarda. Mosavali faktivulat ar arseobs, ai ver sheviuqane kombayni nakotshi. Rats davtese da rats nakotshi kharji gavire, darcha nakotshi ise. Es ari masivulat. Tel titkmis tel alazinis velze es problema. Aia kakha sheni venakhi konda. Მიუხედავად იმისა, რომ გლეხების უმრავლესობა ვენახს მოვლაპატრონობა არ დააკლო, მარცვალი მაინც ვერ დამსხვიდა და ვაზმა ჭკნობა დაიწყო. შეიძლება ითქვას, რომ ზეციერი კატასტროფული გვალების გამო, რომელიც უკანასკნელი 4 თვის განმავლობაში 50 მმ მოიდა, ამას შეექმნა პირობები, რომ ნიადაგში წყლის მკვდარი მარაგი. ფაქტურა ტენის სუნთქლიანად გამოიწვია. ვაზმა თანდათანობით დაიწყო ჭკნობა. საირიგაციო სისტემის არარსებობამ გლეხს ორმაგი პრობლემა შეუქმნა. ცვირიჭდება ბაღის მოწყვა და ამავე დროს არარეგულარულად მიწოდებული წყლის გამოვზისგან გახურებული უკვე დასაკრეფი საზამთროს კდება. ერთი მოწყვა გვიჯდება 6000 ლარი. რომ უნდა მოვწყოთ მეშვიდეთ. უცნობი გეჭარი ბაღი დავთესეთ და უწლოობის გამო ამაზე დიდი არ გაიზარდა მოსავალი ნაყოფი. და 70 დონა დაგვრიფეთ და გადავყარეთ. ქიზიხში არსებული მდგომარეობისა და გვალვისაგან მოსალოდნელი კატასტროფის შესახებ საქართველოს ფერმერთა და სოფლის მეურნეობის მუშაკთა პროფესიულმა კავშირმა პრემიერ-მინისტრს ჯერ კიდევ იანვარში აცნობა. თუმცა სპეციალისტებით დაკომპლექტებული კომისია კახეთს მხოლოდ გასულ კვირას ესტუმრა. დესიგნალისტა დედოფლისწყაროს რაიონებში როდესაც საშუალო მოსავლიანობა უნდა იყოს და არის 3 ტონა 3 ტონა ნახევარი, ჩვენ მივიღებთ საშუალო მოსავლიანობა 300 კილოგრამი, ანუ რაც დაითესა იგივე ზოგიერთმა ვერც მიიღო. 2013-2014 სამეურნეო წლის დიქიური უბედურების დროს კახეთის რეგიონის დაზარალებული ფერმერების ძირითადი მოთხოვნა რეგიონის დიქიის ზონად გამოცხადდეს. აღნიშნულ საკითხზე სოფლის მეურნეობის სამინისტრო უკვე მუშაობს. ჩვენი სამშობლოები ჩართულები არიან არალო კომისიასთან და რეგიონის ინარის საერთაშორისო დედოფლის გამოცხადებაში აქტიკი და გამოცხადების არასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ესე იგი მუშაობა. ზოგადად ზუსტად რაპორტებზე მოხდა რა კონკრეტულების მიხედვით სამორალური და ამის შემდეგ კომისიის წარმომადგენელმა ზოგადად მოხდა კონკრეტულების შემდეგ შეხედვით.